მოგესალმებით მებით დია ჯიზ. ცოტახნის წინ ცნობილი გახდა, რომ სოციალურ ქსელში ყალბი ვიდეო მასალის გავრცელების გამო მომღერალი ღამის შოუს ბენდის წევრი ბაბი კირკიტაძე სასამართლოს მიმართავს. ინფორმაცია მან საკუთარ Facebook გვერდზე გავრცელა. ამჯერად ბაბი კირკიტაძე ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული ვიდეო ჩანაწერის უკანონოდ დამზადებისა და გავრცელების საქმესთან დაკავშირებით იმედის კვირას ესაუბრა. Როგორც ბაბი აღნიშნავს ვიდეოს ნახვისას, ის დედასთან ერთად იყო და სახლში მიდიოდა. გავხსენი ვიდეო ტელეფონში და არ ვიცი როგორ შევაფასო რა სიტყვებით, მაშინ რაც დამემართა გავითიშე, მოვწყდი, არაფერი არ მესმოდა, კანკალი დამეწყოდე და მეკითხებოდა რა მოხდაო და პირდაპირ გადავაწოდე ტელეფონი. მერე გავიაზრა, რომ ჩემთვის ამოუხსნელი ამბავი მოხდა, მაგრამ მშობლისათვის კიდევ უფრო უარესი. მერე ორმა მეგობარმა დამირეკა და მითხრეს, რომ ეს ვიდეო გავრცელდაო. ჩემი ვიდეოს გარდა ამ ფაბრიკაციის მსხვერპლი იყო 44 სხვა გოგონა, მათ შორის არასრულწლოვნები, და მაშინ მივხვდი, როგორი დაუცველია ქალი გოგონა და როგორ შეიძლება ნებისმიერი მოქალაქე გახდეს ასეთი ავადმყოფობის მსხვერპლი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გადავეცი გამოძიებას. ცილისწამება ყოფილა თავზარდამცემი, ჯოჯოხეთური ამბავია, ამბობს ბაბი კირკიტაძე გადაცემაში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.